მოგესალმებით მეგობრებო, გადავიღებთ ვიდეოს. ქრისმესის მეორე, ანუ ეს არის წესით მესამე სერია, იმიტომ რომ მეორე სერია არ გადაიღო და წინაზე დავაგდეთ ფრენკი, ედგარი, დაინა, ელ პრიმო, მინდიც დავაგდეთ, მორტისიც დავაგდეთ და ამის სკინიც მეგობრებო. ხო და რეგოც. ძალიან ბევრი ბრაულერი დავაგდეთ, მაგრამ არ გადაიღო. ბრაულ პასიც კი ვიყიდეთ, ექსკლუზივი. გავაქტიურეთ, მისება შევასრულე ყველაფერი და დღევანდელ ვიდეოში იქნება გახსნები მოკლედ და მოდი დავიწყოთ. ჩვენი ბლინგები. ჩვენი პირიც. ძალიან მე მგონი კაი ის იქნება. ნახოთ რა ამოგვივა. და დღეს ალბათ გიგის გავხსნით. ფერი არ ამოვიდა სამწუხაროდ. ისიც ასე 30 არის. ნუ ხდება რა თუ არ ვარდება სარდლობებიდან. ოკეი. ნუ რა ხდება? წინაზე ლეჯენდარიდან დავაგდე ფრენკი და სულ ლეჯენდარები ამოვიდა მეგობრებო. წინაზე, მაგრამ არ გადაიღო რატომღაც. რატო არ გადაიღო მიკოს, გამივიღე. მაგრამ არ გადაიღო მოკლედ რა. ნუ რა ხდება, რა სულ ირებია. ეწყობა თამაშმა თქვა, ეყოლა შენ და შენ იმას იქნებ რა. არა, არ ჯერა, ლეჯენდარი, რამე კაი. თო. ო, სკინი, ოპარა სკინია ეს. როი შოუნიდა. ძალიან კარგი და მეგობრებო, შემდეგი ბრაულერი, გიგი. ოპა. და ბოზი გადავიდით. ნაის, ნაის. კაი სკინით დავაგდეთ, ბრაულერიც ავიღეთ. ესეც ასე. მე მგონი მშვენიერი სკინი დავაგდეთ, რა სიტყვით აბა. დავაი. სპრეიც ავიღეთ. ეპიკი, რა ხდება ეპიკი? არაფერი ისეთი. დავაქცეთ სტარდროპი, არაფერი. და მეგობრებო, მთავარი ეპიკ ბრაულერი ან რამე რაც შეგიძლია, რაც გინდა აიღე. მეგობრებო, რა ავიღოთ? ფრანკი თუ შეიდი. აუ, რომელი ავიღო, არ ვიცი. 1000 კედელიც არ ავიღო, ბრაულერი მიჩვენია. რა ავიღო მეგობრებო? აი ამ სამ შორის ვფიქრობ. ფრანკი, მიფლი და შეიდი. შეიდი ავიღოთ? შეიდი ავიღო? თუ რომელი ავიღო მეგობრებო? არ ვიცი. ფრანკი, ფრანკი არც ისე. შეიდი ავიღოთ. ესე ჩვენი მეორე ბრაულერი მეგობრებო. შეიდი. და მე მგონი კაი გახსნები გამოვიდა. მე კიდე 50-იც ავალს და 50 უკვე გვექნება მენდის სკინები. თან მენდი ყავს. აბა ეს რა ხდება? 106 ჯემი გვაქვს. აი პერის ყიდვა შეგვიძლია მეგობრებო. ან 4-ის უფასო სტარდროპი გვაქვს. პაიპერის ყიდვა შეგვიძლია. 84 ჯემი არის პაიპერი, ჩვენ 106 ჯემი გვაქვს. ვიყიდოთ თუ რამ შევაგროვოთ? რა სიტყვის მეგობრებო? ვიყიდოთ? ჰა, ვიყიდოთ მეგობრებო. მოდი ვიყიდოთ. ჩვენი შემდეგი ბრაულერი კიდე ეპიკ ბრაულერი მეგობრებო. ეპიკი ბრაულერიც ავიღეთ. ოჰოჰო. ოპა, ჰიპერი სკინი გამონაცდა პირდაპირ. შემიგა. ჰიპერი შეიდი გიგი და როუშოუნიტა, როიშოუნიტა რა როი. მეგობრებო, მეგობრებო, ანჯელა. მოკლედ, რაღაცას გამოსვლა შეგვიძლია და რა გავმახსოვთ მოკლედ. მენდი ხო არ გავმახსოვთ. მენდი, იმიტომ რომ მენდის სკინსაც ავიღებთ მალე. მენდის სკინი. ხო. არ მოგესმით მენდის სკინი, იმიტომ რომ აქ იქნება მენდის სკინი. ხო და ხო არ აგეღოთ ხო. რა სიტყვით? ავიღოთ მენდის სკინი? სულ გავმახსოვთ უბრალოდ მენდის სკინი, მენდი. მოდი გავმახსოვთ. არა ხა მომდება. კი ვიცი ძმა, გიარიც რა არის, ჰაიპერჩარჯიც რა არის. აი ისიც ასე მეგობრებო. ეს რა არის? ეს ჩუბია, იმიტომ რომ ეს გავცულა გვახდება. და მოდი აი ეგ ვიყიდოთ რამე. ეს აჰა. გვაჩუქებს. მე ქოინებსაც ავიღებთ. ესე იგი მენდი გავმახსეთ, პირველი ბრაულერი მენდი გავმახსეთ. აქ რა კაი დავაყენებთ პროსტა მენდი. მე მედის კისას რაღაცებსაც ავიღებ. ხო და მედი ეს არაფერი არ ხდება, ახალი ბრაულერი კიც ავიღებთ. და შემდეგ ვიდეოში აი ამ ყველა ბრაულერით ვითამაშებთ. ანუ პაიპერით, ფრენკით, ედგარით, მენდით, შეიდით, მორტისით და გიგით ვითამაშებთ. ეს სკინით დავაგდით ხო? რა წინაზე ვიდეო არ ჩაიწერა და მაგიტო ვერ განახეთ არა და ძალიან ბევრი დავაგდეთ და მეგობრებო 396 თავზე ვარ და 12 ბრაულერით და რა ბრაულერები მყავს მეგობრებო ძალიან მაგარი. და მოკლედ ეს იქნება პატარა ვიდეო, პროსტა ანბოქსინგი რა. პროსტა გავხსენით ესენი, შემდეგი ვიდეო დაიდება. ამებს გავტესტავ და რაღაცეები რა. მოკლედ. აბა, ხედა, აბა ხო, ნახვამდის.